მოგესალმებით ბავშვებო ტელემაყურებლებო, ჩვენ ვაგრძელებთ გადაცემათა ციკლს. Და დღეს ჩვენ უნდა ვისაუბროთ პირჯვრის გამოსახვასთან დაკავშირებით. აინტერესებს ადამიანებს რატომ ვისახავთ პირჯვარს მოხრილი ორი თითით და სამი შეერთებული თითით. Როგორც წმინდა მომები გვასწავლიან, სამი თანასწორად დაყენებული თითი ნიშნავს მას, რომ ღმერთი არის ყოვლადწმინდა სამება, მამაძე და სულიწმინდა. ხოლო ორი მოხრილი თითი მიანიშნებს ქრისტეს ორ ბუნებას, მის ღვთაებრივ და კაცობრივ ბუნებას. და ამიტომ გამოვისახავთ ხოლმე პირჯვარს ხელის ესეთი მდგომარეობით. Სამი თითი თანაბრად გაშლილი, ორი კი მოხრილი. აღსარების საიდუმლო არის ერთ-ერთი საიდუმლოთაგან, იმ შვიდი საიდუმლოსა, რომელიც ეკლესიაში აღესრულება. აღსარება, ანუ სინანული საიდუმლო მდგომარეობს, როდესაც ადამიანი გრძნობს თავის დანაშაულს, თავისი ცხოვრების სეულ შეცდომებს და იმ არასწორ ნაბიჯებს, რომელიც მან ჩაიდინა და აქვს სურვილი, რომ ეს ტაძარში მოძღვრის წინაშე მოინანიოს და მოძღვრის დახმარებით მან მიიღო შესაბამისი რჩევა და რიგებები ამა თუ იმ მავნე ჩვევასთან, ამა თუ იმ ცოდვასთან გამკლავებისთვის, რაც დასჭირდება. ჩვენ აღსარებაში ვამბობთ იმას, რა ჩვენ სულ საწუხებს, რაც ჩვენთვის იმ წუთში არის პრობლემური და რასაც ვთვლით, რომ არასწორი ჩავედინეთ. ხშირად ჩნდება ხოლმე კითხვა, რომ საჭიროა თუ არა უკვე ერთხელ აღიარებული ცოდვის მეორედ მონანიება და მის შესახებ კიდევ მეორე საუბარი შემდეგი აღსარების დროს. რა თქმა უნდა, თუ ჩვენი სინანული იქნება გულწრფელი და ჩვენ იმ ცოდვას გულწრფელად აღიარეთ მოძღვრის წინაშე, მაშინ უნდა ქონდეს იმის იმედიც, რომ უფალი, როგორც მოწყალე მამა, შეიწირა ჩვენ სინანულს და მოგვანიჭებს ამ ცოდვის მოტევებას, რა თქმა უნდა, შესაბამისი სინანული შემთხვევაში. და აქედან გამომდინარე, მისი ხელმეორედ განმეორება და მეორედ აღსარებაში თქმა ერთ-ერთივე ცოდვისა არ არის საჭირო. მაგრამ უკვე თქმული აღსარების შემდეგ ის ცოდვა თუ გავიმეორეთ კიდევ, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში მას კვლავ მოვინანიებთ და კვლავ ვითხოვთ შენდობას აი ამ გახსენებული და ხელმეორედ განმეორებული ცოდვის გამო. და თუ არ მოხდება ცოდვის განმეორება და ერთ-ერთივე ცოდვაზე რამოდენიმეჯერ ჩვენ ვისაუბრებთ აღსარებაში, გამოდის, რომ ღმერთის მოწყალებაში ეჭვი გვეპარება. როგორც ესეთ, ხა ქრისტიანის მოვალეობა სხვა ჯულის ადამიანების მიმართ რაღაც ესეთ განსაზღვრული და კანონის სახით ჩამოყალიბებული არ არსებობს, მაგრამ ქრისტიანს, როგორც ამ უდიდესი საიდუმლოს მფლობელს, უდიდესი სიყვარულის რელიგიის მფლობელს, შეიძლება ჰქონდეს თანაგრძნობის მომენტი ყველა იმ ადამიანის მიმართ, ვინც არ არის წევრი დედა ეკლესიისა. მას უნდა ქონდეს თანაგრძნობისა და სიბრალულის დამოკიდებულება და გრძნობა იმ ადამიანების მიმართ, ვისაც არ აქვს საშუალება ჭეშმარიტებას მიემთხვიონ და სულის ცხონების სწორ გზაზე დაადგეს. ადამიანურად სხვა სარწმუნოების წარმომადგენლებთან ადამიანური ურთიერთობები, ჩვეულებრივი მეგობრული, ახლობრული და მეზობლური ურთიერთობები, ეს ჩვეულებრივი ამბავია და ამას ჩვენ რელიგია არ გვიკრძალავს, მაგრამ რელიგიური თანაზიარობა სხვადასხვა სარწმუნოების წარმომადგენლებთან ყოლა დაუშვებელია, ხოლო ჩვეულებრივი ადამიანური ურთიერთობები, რა თქმა უნდა, დაშვებულია. მაგრამ ეს არ არის მოვალეობა, ეს არის სუფთა ადამიანურ კეთილნებაზე დამყარებული ურთიერთობები. შობის მარხვა იწყება 28 ნოემბრიდან და მთავრდება შობის ბრწყინვალე დღესასწაულით.
მარხა ჩვეულების ამებრ გრძელდება 28-დან 6-ამდე და მისი დაცვა არის სავალდებულო, მაგრამ რადგანაც ხდება ხოლმე, რომ ამ მარხვის ბოლო კვირას უწევს საერო დღესასწაული, საერო ახალი წელი, ამ დროს უწმინდესის განსაკუთრებული ლოცვა-კურთხევით ხდება ხოლმე 1 და 2 იანვრის მარხვის შემსუბუქება, იმით რომ ამ დროს თევზის ჭამაზე გვაქვს ხოლმე კურთხევა. ზოგადად ეს მარხვა ოთხშაბათს და პარასკევის გარდა ხსნილი არის თევზი და შეიძლება ამ დღეებში თევზის მირთმა უბრალოდ ბოლო კვირას, უფრო სწორად 25 დეკემბრიდან თავს ვიკავით ხოლმე 7 იანვრამდე თევზის მირთმევაზე, უბრალოდ კიდევ მეორე უწმინდესის ლოცვა-კურთხევით, განსაკუთრებული ლოცვა-კურთხევით, პირველი ორი რიცხვი არის ხოლმე ხსნილი მორწმუნეებისათვის, რომ ისინიც რაღაცნაირად დღესასწაულობდნენ და ახალ წლის, საერო ახალ წლის დადგომას და ამით უსუბუქდებათ მათ მარხვა. არათუ შობის მარხვაში, არამედ ნებისმიერ მარხვაში მოძღვარს ინდივიდუალურად აქვს უფლება აღმსარებელს თავის სულიერ შვილს შეუსუბუქოს მარხვა. მაგრამ როგორც ესეთ ხა ეს ყველასათვის კანონად მიღებული ეს არ ხდება. ადამიანის სულიერი თუ ფიზიკური მდგომარეობიდან გამომდინარე მოძღვარი მას შესაბამისად ან დაუმძიმებს ან შეუსუბუქებს მარხვას. მაგრამ კიდევ მეორე ეს არის ინდივიდუალური და ეს თვითოეულმა მოძღვარმა თვითოეულ სულიერ შვილთან უნდა გაარკვიოს და არა რაღაც საერთო კანონით, რომ ვიღაცისთვის რაღაც ფენისათვის შემსუბუქებულია მარხვა, რომ ვიღაცასთვის არის დამძიმებული, ეს რა თქმა უნდა ისე არ ხდება. მე მინდა მოგილოცოთ შობის მარხვის დაწყება. მარხვა როგორც ვიცით, ეს არის ზეიმის სულისა და უფალმა მოგაინჭოთ განცდა თვისდაცოდვათა, არა განკითხვა ძმისა ჩვენისა და სული სიმშვიდე აი დიდი მარხვის დროს, რომ შეუძლოთ იმ დიდი ეშმაკის მანქანების, იმ დიდი განსაცდელების დათმინა, რომელიც შეგვემთხვევა ამ მარხვის განმავლობაში. და როგორ ჩვენი დიდი წინაპარი ამბობდა და იტყვის ხოლმე, ვინც მოითმენს, ის მოიგებს, ვინც უფლის გულისათვის მეც დაითმეს, ვინც უფლის გულისათვის მეტზე იტყვის უარს ამ მარხვის განმავლობაში, მას ჯილდოც მეტი ექნება უფლისაგან შობის ბრწყინვალე დღესასწაულზე. ღმერთმა დაგლოსო და მრავალ დღესასწაულს დაგასრულოს.